საღამომში დუბისა ქვემო ქართლის ტელეკომპანიის პირდაპირ ეთერში თქვენ უყურებთ ქრონიკას ცხრის ნახევარზე. დღის მთავარ სიახლეებს ლიკა ტურიაშვილი გაგაცნობთ. Სტიქია ქვემო ქართლის რეგიონში, ბოლნისის მუნიციპალიტეტის რამდენიმე სოფელი დაზარალდა. Ქალაქში მორიგი მასშტაბური ინფრასტრუქტურული პროექტი ხორციელდება. რუსთავის ქუჩები ძლიერი წვიმების შედეგად აღარ დაიტბორება. Ძლიერმა სეტყვამ ბოლნისის მუნიციპალიტეტი და რამდენიმე სოფელი დააზარალა. სოფელ რატევანსა და დისველში თითქმის მთლიანადაა განადგურებული სასოფლო სამეურნეო სავარგულები. ასევე დაზიანებულია საცხოვრებელი სახლები. ადგილზე დღეს მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელი პირები იმყოფებოდნენ. სიტუაციის გასაგებად სოფელ დისველში ჩვენი კორესპონდენტი ნინო ბერიძეც იმყოფებოდა. Სოფელ დისველში ადგილობრივების 90% მიწად მოქმედებას მისდევს. მათი შემოსავლის ძირითადი წყარო ხორბლის და ქერის მოსავალია. უხინალეკის მოსვლის შემდეგ კი მათი მიწების 80% მთლიანად განადგურებულია. ჩვენ ახლა ბოლნისის მუნიციპალიტეტის სოფელ დისველში ვიმყოფებით, სადაც გუშინ უხვინალეკის შედეგად ადგილობრივებს სახნავსათესი მიწების 80% მთლიანად გაუნადგურდათ. როგორც ისინი ჩვენთან საუბრისას აცხადებენ, დაზიანებულია ასევე საცხოვრებელი სახლებიც. ვახტანგ შკუბულიანი ერთ-ერთი ადგილობრივია, რომელსაც 250 ჰექტარზე სხვადასხვა სახის საჯიშე ხორბალი ეთესა. ძლიერი წვიმისა და სეტყვის შედეგად კი მოსავლის 90% მთლიანად განადგურებულია. სტექია მისი ვენახი და ხეხილის ბაღიც დააზარალა. გვინდოდა, რომ შეგვერჩია განსაკუთრებული ჯიშები ხორბლის, რომელიც მიესადაგებოდა ჩვენ ადგილობრივ პირობებს და საკმაოდ მოსავლიანი და მაღალკონდიციური ხორბლებია. მაგრამ სამწუხაროდ გუშინდელმა სეტყვამ მთლიანად გაგვიფუჭა ყველაფერი. დაზიანებულია ბოლნისის მუნიციპალიტეტის 2000 ჰექტარი სასოფლო სამეურნეო მიწის ნაკვეთებიც. სტიქიამ ხორბლის საუკეთესო ჯიშის მოსავალი თითქმის მთლიანად გაანადგურა. სიტუაციის გასარკვევად დღეს ადგილზე ბოლნისის გამგებელი სპეციალურ კომისიასთან ერთად იმყოფებოდა, რომელმაც დეტალურად შეისწავლა არსებული მდგომარეობა. როგორც სპეციალისტებმა განმარტეს, სიტუაცია მძიმეა, თუმცა ადგილობრივების უმეტესობას მიწები დაზღვეული ჰქონდათ. გლეხები დახმარებას სახელმწიფოს განითხოვენ. თითქმის 80% განადგურებულია, რა ვიცი, როგორ იქნება და იმედი გვაქვს, რა ვიცი, ჩვენი ხელისუფლების და ადგილობრივი ხელისუფლების და რა ვიცი, რაღაც რა დაგვეხმარებიან. დახმარება გვინდა, რომ რაღაცნაირად შეიძლება დაზღვეული კი არის ფართობი, მაგრამ იცით, ერთი რამა აქვს, 5 ტონას თუ უცდი არანაკლებს, 3 ტონაზეა დაზღვეული და რა იქნება პროცენტი და როგორ გამოსაზღვრავთ, არის ამას დიდი მნიშვნელობა. უხვინალეკის შედეგად მძიმე მდგომარეობაშია ასევე საცხოვრებელი სახლებიც. სოფელ დისველში მცხოვრები რამაზ ბერიძე ერთ-ერთი დაზარალებულია. სეტყვამ, რომელიც 25 წუთის განმავლობაში გრძელდებოდა, მისი სახლის სახურავი მთლიანად გაანადგურა. ეს კადრები, რომელიც გუშინდელ სტიქიას ასახავს, ადგილობრივებმა მოგვაწოდეს. შემაგრი დადის დროს ფაქტიო ბაუშვების ჩვენს სახურავი, აი სახურავი, ასულები სახურავი რო აიღო, აი ესე ორჯერ დაანარცხა, ასე სუ გადატყდა მთელი ეს შიფრის ფილები, გამიგე როგორც კი წვეთი შემოუშვა და წამოვიდა მთელი რიგა, აი აქ, აი ეს სუ აქ ცალკე ტაშტები დიდი. დაზარალებულ მოსახლეობას ბოლნისის მუნიციპალიტეტის გამგებელი გოგი მეშველიანი პირადად გაესაუბრა. გამგებელი სოფლის მაცხოვრებლებს დახმარებას დაპირდა. როგორც მეშველიანმა განმარტა, სტიქიის შედეგად დაზარალებულების მდგომარეობას სპეციალური კომისია შეისწავლის, რომლის შემდეგაც მათი დახმარება მოხდება. ჩვენი მთავრობის მიერ დაფინანსებული აგროდაზღვევის პროექტის ფარგლებში ფერმერების უმეტესობას აქვს მოსავალი დაზღვეული და მათ იმედი აქვთ, რომ შესაბამის ანაზღაურებას მიიღებენ. გარდა ამისა, მიაღწიეს შედეგად არის ბოლნისის და დისველის კემინოვალი გზა დაზიანებული, რომელიც საჭიროებს სასწრაფო რეაბილიტაციას, რათა მოსახლეობას ჰქონდეს გადაადგილების საშუალება და ასევე ფერმერებს თავის მოსავლის დაბინავების საშუალება და ჩვენ შესაბამის ზომებს გავატარებთ იმისათვის, რომ ეს ინფრასტრუქტურა უახლოეს პერიოდში მოვიდეს შესაბამის მდგომარეობაში. ბოლნისის მუნიციპალიტეტის გამგეობაში უკვე შეიქმნა დროებითი კომისია, რომელიც ზარალს დეტალურად შეისწავლის. რაზიანი მიადგა აღნიშნულ სოფლებში მიწის სავარგულებს, რამდენიმე დღეში გახდება ცნობილი. რუსთავის ქუჩები ძლიერი წვიმების შედეგად აღარ დაიტბორება. ქალაქში მასშტაბური ინფრასტრუქტურული პროექტი ხორციელდება, რომელიც სანიაღრო ქსელების კეთილმოწყობას ითვალისწინებს. პროექტის დასრულების შემდეგ შესაძლებელი გახდება უხვინალეკის დროს იაღლუჯის მთიდან მომავალი წყლის ნაკადის ქალაქის სანიაღრო სისტემაში გაშვება, რაც უხვინალეკის დროს ავტომატურად ქუჩების დატბორვის და წყალდიდობის საშიშროების პრობლემას გადაჭრის. უხვინალეკის მოსვლის შემთხვევაში იტბორება ქალაქი. შიპს ნიუმშენ მაიღო თავისთავზე გააკეთა მთლიანად ტრასის პირას, თუ ნახავთ ჩადო დრენაჟები, სადაც დაგროვებული წყალი პირდაპირ
უკვეთავთ ჩვენ გზებს, აქ დებთ 1200 მმ-იან მილებს, რომელიც უშუალოდ დაუკავშირდება მტკვარს და აღარ გვექნება უხვინალექის მიღების შემთხვევაში არ დაიწყება ქალაქი. ქალაქის დაახლოებით 21 უბანში დამატებით კიდევ რამდენიმე საბავშვო მოედანი მოეწყობა. მოსამზადებელი სამუშაოები უკვე დაწყებულია საცხოვრებელი კორპუსების მიმდებარე ტერიტორიაზე, რაც შეეხება ატრაქციონებს 10 დღის განმავლობაში დამონტაჟდება. პროექტის ფარგლებში მისამართები მოსახლეობის ინტერესების გათვალისწინებისა და საჭიროების მიხედვით შეარჩიეს. საბავშვო ატრაქციონები რუსთავის მერიამ შეიძინა. პატარებისთვის ძალიან კარგია ეს საბავშვო ატრაქციონები კეთდება, მაგრამ ჩვენ ცოტა დიდები ვართ და თუ საფეხბურთო მოედანს გააკეთებენ, უფრო კარგი იქნება. ჩვენ გვინდა რომ აქ საფეხბურთო ის მოედანი წყონ, რადგანაც ჩვენ სხვა უბნებში გვიწევს წასულა და ისა ვიღლებით იქა ითამაშით. საქართველოს ევროპელი დემოკრატების რუსთავის ორგანიზაციის წარმომადგენლებმა დღეს ბრიფინგი გამართეს ადგილობრივი ორგანიზაციის ლიდერებმა ქალაქის ადმინისტრაციაში თანამედროვე მართველობითი სისტემის დანერგვისა და შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთათვის ადაპტირებული პროგრამების განხორციელებასთან დაკავშირებით ისაუბრეს და ადგილობრივ მთავრობას მათი ინიცირებული პროგრამის განხორციელებისკენ მოუწოდეს. ევროპელ დემოკრატებს რუსთავის მერიაში უპასუხეს. სოციალური მომსახურების, ჯანმრთელობის, კულტურის, სპორტისა და ახალგაზრდულ საკითხთა სამსახურის ხელმძღვანელმა დავით ჩაჩხიანმა ევროპელი დემოკრატების მოწოდებით შეაფასა. მისი განცხადებით, ქალაქის ხელმძღვანელობისთვის სოციალურად დაუცველი და შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირების ინტერესები პრიორიტეტულია. მათი საჭიროებების გათვალისწინებით კი ქალაქში რამდენიმე მასშტაბური პროექტი მიმდინარეობს. ინიციატივა სოციალური მიმართულებით ადგილობრივი ბიუჯეტიდან ფინანსდება. გამოდივართ ინიციატივით, რომ საკრებლო სტუმრები პირველ რიგში იყოს ონლაინ რეჟიმში და ღია და მოსახლეობა შეეძლოს პირდაპირ ეთერში ამის მოსმენა და ყურება. და მეორე, ყველა სამსახურს, მერიაში არსებულ ყველა სამსახურს ქონდეს ელექტრონული მისამართები, სადაც მოსახლეობა მისცერს და მიიღებს ლეგიტიმურ პასუხს. შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებისათვის, არასრულწლოვანი ბავშვებისათვის იქნება და ისა მერიამ გამოყოს სახსრები ვაუჩერული დაფინანსებისათვის, ეს იქნება საცურაოზები თუ სხვა რამე სოციალური პროექტები. ქალაქ რუსთავის მერია წელიწადში 345000 ლარი დაფინანსებს აიპ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა ცენტრს. ასევე ჩვენ გვაქვს აუტიზმის სპექტრით დაავადებული ბავშვებისთვის პროგრამა, სადაც 500 ლარი დაფინანსებს სამედიცინო მოსახურებას წლის განმავლობაში. უსინათლო პირებისთვის გვაქვს 500 ლარიანი კომუნალური ხარჯების დაფინანსება, ეს წლიური ლიმიტია. და კიდევ სხვა სოციალური პროგრამები და ბატონი გოჩაომაიძის მოწოდებები, რომ ჩვენ მერია მიზნოს ამ კატეგორიის ადამიანებზე არის აბსოლუტურად უადგილო მინდა გითხრათ. ლარი დოლართან მიმართებით უმნიშვნელოდ გამყარდა. ადგილობრივი მოსახლეობის შეფასებით ლარის ინფლაცია უარყოფითად განსაკუთრებით იმ მოქალაქეებზე აისახა, რომელთაც ბანკიდან სესხი უცხოურ ვალუტაში აქვთ აღებული. ბოლო მონაცემებით სავალუტო ჯიხურებში 1 დოლარის ყიდვა 2 ლარად და 28 თეთრად არის შესაძლებელი. როგორც ყველაზე ჩემზეც იმოქმედა მან, იმიტომ რომ დოლარში მქონდა გამოტანილი ერთი ოთახი გავარემონტე და ამის გამო დავზარალე. ჩემ მუშაობასაც ეტყობა. ტაქსი მძღოლად მუშაობდა, ნაკლები ხალხი მოდის, ვიდრე წლების უკან იყო. პროდუქტებზე ხომ არ დაიწია ფასი ან მოიმატა? არა, პროდუქტებს ფათაშორის ძალიან არ შეეტყო, მაინდამაინც არ შეეტყო. ისე როგორც ქან უყურებთ ქრონიკას ხრის ნახევარზე. ზაქარია ფალიაშვილის სახელობის ხელოვნების სკოლაში არსებული ქორეოგრაფიული განყოფილების აღსაზრდელებმა წარმოდგენა გამართეს. სკოლაში არსებულმა საბალეტო დასმა დამსწრე საზოგადოებას თანამედროვე საბალეტო წარმოდგენა შესთავაზა. პატარა ბალერინები მაყურებლის წინაშე სპეციალური კოსტუმებით წარდგნენ. საღამო კულტურის სფეროს წარმომადგენლები ესწრებოდნენ. ქორეოგრაფიული განყოფილების მოსწავლეებმა დღეს გვიჩვენეს არაჩვეულებრივი წარმოდგენა. ისინი დიდი ხნის განმავლობაში ემზადებოდნენ დღევანდელი დღისთვის. რუსთავის 16 წლამდელ კალათბურთელ გოგონათა ნაკრების მორიგი წარმატება. საქართველოს კალათბურთის ჩემპიონატის ფარგლებში რუსთაველი კალათბურთელები თბილისის, თელავისა და ახმეტის გოგონათა გუნდებს დაუპირისპირდნენ. ქუთაისში გამართულ შეხვედრაზე რუსთაველმა გოგონებმა სრული უპირატესობით იასპარეზეს. ამ ეტაპზე სპორტსმენები მორიგი შეხვედრისთვის ემზადებიან, რომელიც თელავში გაიმართება. ძალიან დაძაბული თამაში იყო. ძირითადი მოთამაშე ერთი ჩემი გუნდიდან გვაკლდა ტრავმის გამო. ხუთი ქულით მოვიგეთ და ბოლო წამზე გადაწყდა თითქმის ჩვენი ბედი, იმიტომ რომ თითქმის წამყვანი 4 მოთამაშე თამაშის პროცესში 5 ჯარიმით გააგდეს.
ხვალ საქართველოს მასშტაბით BMW-ს საერთაშორისო ფესტივალი გაიმართება. ფესტივალში მონაწილეობას რუსთაველი BMW-ს მოყვარულებიც მიიღებენ. BMW-ს მოყვარულები მსვლელობას დედაქალაქიდან დაიწყებენ. რუსთავში კი მანქანების კოლონა 13 საათისთვის გამოჩნდება. მსვლელობის შემდეგ მანქანები რუსთავის ავტოდრომზე გადაინაცვლებენ და მაყურებელს არაერთ საინტერესო სანახაობას შესთავაზებენ. შეჯიბრებები და სხვადასხვა გასართობი ღონისძიებები რუსთავის ავტოდრომზე დღის ბოლომდე გაგრძელდება. Საკმაოდ დიდი კოლონა იქნება, იმიტომ რომ წინა წლებში როგორც უკვე სტაჟმა და პრაქტიკამ გვანახა ძალიან ბევრი BMW გროვდებით. რამდენად შესაძლებელი იქნება ამ კოლონის რუსთავში მთლიანად დატევა? შეძლებს დაგორად შეიძლება რაღაც ნაწილი შემოვიდეს რუსთავში და ნაწილი პირდაპირ ავტოდრომზე ავიყვანოთ. ძალიან ბევრი მსურველია როგორც მოყვარულებში, ასევე პროფესიონალებში და შესაბამისად ძალიან დიდი და გემრიელი ლამაზი სანახაობა გელოდება. ქრონიკა პირდაპირ ეთერში ბრუნდება, გამოშვებას უცხოეთის სიახლეებით განვაგრძობთ. ავღანეთის ჰელმანდის პროვინციაში თავდასხმის შედეგად 17 სამართალდამცველი დაიღუპა. ალ-ჯაზირას ცნობით, ასობით თალიბი მებრძოლი პოლიციის შენობას თავს დაესხა. გავრცელებული ცნობით 20-მდე დაშავებულია. სხვა დეტალები ჯერჯერობით უცნობია. თალიბები ავღანეთის ძალოვან სტრუქტურებზე, უცხოელებსა და ნატოს სამხედროებზე თავდასხმას ხშირად ახორციელებენ. ყოველწლიურად მსგავსი ინციდენტების შედეგად ასობით ადამიანი იღუპება. კოლუმბიის პროვინცია ნარინოში მომხდარი აფეთქების შედეგად ორი ადამიანი დაიღუპა, მათ შორის ერთ-ერთი პოლიციელია. BBC-ის ცნობით, ინციდენტი ეკვადორის საზღვართან ახლოს მოხდა. ადგილობრივი მთავრობის ინფორმაციით, თავდასხმა რადიკალური მემარცხენე დაჯგუფება ფარკის წევრებმა განახორციელეს. დაჯგუფება ფარკი 1964 წელს შეიქმნა. მას ათასობით წევრი ჰყავს, როგორც ორგანიზაციაში აცხადებენ, ისინი ქვეყანაში სოციალური სამართლიანობისთვის იბრძვიან. დაჯგუფება ხელისუფლებას ებრძვის. კოლუმბიის მთავრობის განცხადებით, ფარკი ქვეყანაში უამრავ აფეთქებაზე და თავდასხმაზეა პასუხისმგებელი. გასულ წელს მთავრობამ და ამბოხებულებმა ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმებას მიაღწიეს, თუმცა რამდენიმე თვის წინ ფარკმა ზავი დაარღვია და 10 კოლუმბიელი სამხედრო მოკლა. გამოშვების ბოლოს კი კვლავ ტრადიციულად ამინდის პროგნოზს გავეცნოთ. ალკაში მოსალოდნელია დღის 25 ღამით 13 გრადუსი სითბო. თეთრი წყაროში დღისით 26 ღამით კი 17 გრადუსამდე გაძლიერდება ჰაერი. რაც შეეხება დმანისს, აქ დღის 22 ღამით 11 გრადუსი იქნება. ბოლიში დაფიქსირდება დღის 28 ღამით 11 გრადუსი სითბო, მარნეულში დღის 29 ღამით 19 გრადუსი. თბილისში მოსალოდნელია დღის 28 ღამით 19 გრადუსი, გარდაბაში დღის 30 ღამით 19 გრადუსი იქნება, ხოლო ჩვენს ქალაქშიც ასევე დღის 30 ღამით 19 გრადუსი სითბოა ნავარაუდევი. ასეთი იყო 13 ივნისის მოვლენათა ქრონიკა. მე მომავალ შეხვედრამდე გემჯდება, ნახვამდის.